Cartulii oțne băsăgă codam solis critica să acțiile spartei stăujdomaris Irakli Gobakhidze şemdek Nino Lomjariaze şeteva Irakli Garibashuma miidana. Premierii Lomjarias opozițiastan asociirebul suzodeps. Mihail Saakashvilis garşemo miğebul gadeçxotilebebski usamartlos. Garibashuma ombudsmeni ara obiekturobashi sazogadoebrivi mauçqeblistvis mitsemul intervyuşi daadanaşaula. Tavrobis metauris am şepasebebs imeoreben dğes misi tanagundelebits. Xelisoblebis critica ar uqvirs opozițias, mati tkmit mizezi ombudsmenis institutis damo კიდებლობა ამბობენ რომ ხელისუფლებამ სახალხო დამცველის გაკონტროლება ვერ შეძლო რის გამოც ნინო ლომჯარია დღეს ქართული ოცნების კრიტიკის მთავარი სამიზნეა ჩვენ ვამბობთ იმ სიმართლეს რომელიც სიმართლეს ზედაპირზე დევს აქედან გამომდინარე სიმართლის თქმა შტურმის მიტანა არ არის ნინო ლომჯარია უნდა იყოს სახალხო დამცველი და არა ერთი პოლიტიკური აქტორის და პოლიტიკური პარტიის ინტერესების გამომდგამტარი არ უნდა აკეთოს ის განცხადებები და არ უნდა ააკეთოს ის ქმედებები, რომლის მიზანიც არის, რომ პატიმრობიდან დაიხსნას რამენაირად Სააკაშვილი. Ეს არ არის სახალხო დამცველის არც მანდატი და არც ფუნქცია. მე მგონი ეს ახალი არ არის, ეხლა ჩვენ რასაც ვიცმოთ, მივისმენთ, იმიტომ რომ სახალხო დამცველზე, რომელიც არის ერთადერთი პრაქტიკულად დამოუკიდებელი ინსტიტუტი, რომლის საბოლოო დატყვევებას ვერ მოახერხა ბიძინა ივანიშვილმა და ოლიგარქიულმა ხელისუფლებამ და პარტია ქართულმა ოცნებამ, არის ნამდვილად საქართველოს მოქალაქეების უფლებებისთვის. ყველაზე დიდი მავნებლობა, რასაც ქართული ოცნება ჩადის და აკეთებს, არის ის სიძულვილის რიტორიკა, რომელსაც აღვივებს საზოგადოებაში. სიძულვილის რიტორიკა ნიშნავს დალიო შხამ იმ მოლოდინით, რომ მხოლოდ მოწინააღმდეგეს მოკლავს. Არა, ეს კლავს ქართულ სახელმწიფოებრივას საზოგადოებას და უბიძგებს დაპირისპირებისკენ და სამოქალაქო კონფლიქტისკენ. ამის ინიციატორი, ამის ინსპირატორი არის სიძულვილი ცენის ქართული ოცნება და ეს არის ყველაზე დიდი ბრალდება, რასაც ისინი აკეთებენ. მათ უნდათ რომ ომბუდსმენიც, რომელიც არის დამოუკიდებელი ინსტიტუტი ხელისუფლების ზეგავლენისგან განთავისუფლებული, იყოს ხელისუფლების ზეგავლენის ქვეშ, ისევე როგორც ყავთ სასამართლოს კლანი, მაგალითად. ჩვენ კარგად უნდა გვახსოვდეს ომბუდსმენის როლი რა არის. ასე ვთქვათ, მოდარაჯე ადამიანია, რომელიც ხელისუფლების წოდებს ფართოდ გახელილი თვალებით უყურებს ზუსტადაც. მე მგონია ნინო ლომჯარია კარგად ართმევს ამ ფუნქციას თავს ზუსტად იმიტომ, ზუსტად ხელისუფლებას რომ სტკივა, ეს ყველაფერი ამაზე მიუთითებს.